Kvijani Dorilana. Dinare Sadanis kvemo dinebis tsqnar damshvenier kheobashi erti klekhi tskhovrobda. Qavda tsoli da mozrdili kalishvili Dorilana. Mama zalyan katsri katsi iqo da khshirat tsemda tavis shvils tan eubneboda. Ase tu moiketsi pak-pak selo garshegirtavs. Amove mdinaris satavesi tskhovrobda meore klekhi. Qavda erti vazhi sakhelat Pak-pak selo gaerkva. Es klekhi tsudierat lanzghavda tavis shvils da eubneboda. Tu aseti urchi da gaugonari iknebi Dorilana tsolat ar tsamoqveba. Bolus Dorilana mifikra. Unda gavigo rato makhsenebs ase khshirat mama pak-pak selokas sakhels. Avdgebi, movdzebni im pak-pak selokas. Erti vnakhav vin aris da ras tsarmoadgens. Amden tsematqebas vistvis vitan. Ertkhel gadaitsva mamakatsis tansatsmeli da auqvam dinares satavisaken. Romel sopelshi chevidoda qualgan kitkhulobda pak-pak selokas at tskhovrobs. Visats kitkha qualam dinaris satavisaken miasstavla. Bolos miaghtsia im sopelamde sadats pak-pak seloka tskhovrobda. Artsatsiva, artsatsghela pirdapir misis sakhlisaken gaemarta. Mivitata dainaharom pak-pak seloka lamas chkviani khonieri vashkatsi iqo muetsona vazhi da fikrs mietsa ravkna ramovakherkho rom tsolat tsamiqvanos tsoret im khanebshi pak-pak selokas mshoblebi akhali sakhlis ashenebas sapirebden Dorilanam durglat gaasaga tavi da შესთავაზა სახს მიაგიშენებთო პაკ-პაკ სელოკას მშობლებს გადა და მთელი სამუშაოები მას მიანდეს დორილანა წავიდა ტყეში ამბობენ ნაჯახი ერთხელაც არ მოუქნევიო რის გაკეთებაც საჭირო იყო თურმე ხმამაღლა იტყოდა და მაშინვე ყველაფერი თავისთავად კეთდებოდა რომ იტყოდა ბოძები მჭირდებაო იმ წამსვე გაჩნდებოდა ბოძები ფიცრები მჭირდებაო იტყოდა და ფიცრებიც ხელად გაჩნდებოდა არ გასულა დიდი ხანი რომ სახლი უკვე მზად იყო დორილანამ ღმერთს თხოვა ეს სახლი ტყიდან პაკ-პაკ სელოკას ეზოში გადავიდესო მოხუცები გაგორვებულნი იყვნენ ეს რა სასწაული ვიხილეთო ბოლოს დიდი წვეულება გამართეს ამასობაში დადგა დურგლის გასტუმრების დღეც. სელოკას მშობლები ფიქრობდნენ, გასამრჯელოდ ბრინჯი მიეცათ, მაგრამ დორილანამ უარი განუცხადა. ბრინჯი ჩვენს მინდვრებშიც ბევრია. არც კამეჩებზე დაყაბულდა. კამეჩები ჩვენს ბოსელშიც უამრავია. არც ვერცხლეული ისურვა. ვერცხლეული ჩვენც ბევრი გვაქვს. თუ გნებავთ, ოქროტი გადაგიხდით. შესთავაზეს სახლის პატრონებმა. შინ იმდენი ოქრო მაქვს, თუ გნებავთ მიმოგართმევთ. სელოკას მშობლები შეწუხდნენ. რა ვქნათ, რა ვიღონოთ? ისინი რომ ამ დარჩი იყვნენ, დორილანა ერთი წუთით ავიდა სახლში. იქიდან ქალის ტანსაცმელში გამოწყობილი გამოვიდა. საოცრად დაშვენდა ქალის ტანსაცმელი დორილანას. ისეთი ლამაზი იყო, თვალს ვერ მოსწყვეტდით. მივიდა მოხუცებთან და ეუბნება. მე დორილანას მეძახიან. თუ გინდათ რომ მე დამაჯილდოთ, პაკ-პაკ სელოკას მიმათხოვეთ. დიდი ხანია მისი სახელი მესმის. ახლა კი შემიყვარდა კიდეც. მშობლებს რაღა ეთქმოდათ. დაქორწინდნენ დორილანა და პაკ-პაკ სელოკა. ცხოვრობდნენ უდარდელად ხან დორილანას მშობლებთან, ხან კი ახალ სახლში.